შენი აზრით, რატომ არის აი ესეთი ვიდეოები ჩვენთვის სასიამოვნო და რატომ აგროვებს ესეთი ვიდეოები უამრავ ნახვებს? ამ ყველაფრის უკან იმალება ერთი მექანიზმი ჩვენს თავის ტვინში, რაც ხდის ესეთ ვიდეოებს საინტერესოს და ჩვენთვის პირველ რიგში სასიამოვნოს. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენს ტვინს წარმოუდგენლად უყვარს წესრიგი. როდესაც ჩვენ ესეთ სიმეტრიულ, მოწესრიგებულ და მარტივად პროგნოზირებად პათერნს უყურებთ, ამ დროს თავის ტვინში აქტიურდება კონკრეტული ცენტრი, რომელსაც პრეფრონტალური კორტექსი ჰქვია და კონტროლსა და სტრუქტურაზეა პასუხისმგებელი. ამ დროს ჩვენი ტვინი ისვენებს და ეშვება. რაც შეეხება სიამოვნებას, თითოეული ეს მოძრაობა, რომელსაც ვიდეოში უყურებთ და მაგალითად წმენს შუშას, ეს ყველა მოძრაობა, რომელიც ქმნის წესრიგს, ჩვენი თავის ტვინისთვის არის სტიმული გამოყოს დოფამინი, ანუ ჰორმონი, რომელიც მაშინ გამოიყოფა, როდესაც ჩვენ თვითონ რამეს მივაღწევთ. შედეგად ჩვენი ტვინი გვაჯილდოვებს პატარ-პატარა დოფამინის პიკებით, სწორედ ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ სქროლვას და მსგავსი ვიდეოების ყურებას. ამასთან ეს მარტივად პროგნოზირებადი სტრუქტურები და სიმეტრია ჩვენი ტვინისთვის ქმნის მშვიდ გარემოს, რა დროსაც ჩვენ შეგვიძლია მოვეშვათ და უბრალოდ არაფერზე ვიფიქროთ.